ილა ფრიდობისა და აბრუნდი პირდაპირ ეთერში 8 საათი და 40 წუთი აქვს საქართველოში და როგორც დავაანონსეთ და როგორც გითხარით ჩვენ და ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად დიდ კინოთ გზეულ წიგნებზე ასე რომ დარწმუნებული ვარ თქვენს გაგიჩნდებათ სურვილი რომ ჩაგვართოთ საუბარში დაგვირეკეთ ნომრებზე 240-91-92-92-92 დილა ფრიდობისა და მოგესალმებით მივესალმებით სმენელს ჩვენ სტუმართან ერთად დაბრუნდეთ სტუმარ უკვე ანუ არა ეს და ერთი არის განსაკუთრებით შემოჩეული ჩანერგილი ქვია მას მართან მიხარია ადამიანი რომელიც ზავი წლებია მიცნობს მიყვარს გონი უყარვარ კიდე მასაც და რა თორე ერთ დღეს ხართ დაბადებული ერთ დღეს ერთ წელს ხო და ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რომ მისი საზოგადოებრივი და არამხოლოდ საზოგადოებრივი სოციალური აქტივობები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ისეთი დასაფასებელი და და ჩვენც რო ფეხს უწყობთ და მიუყვებით ფეხს უწყობთ რა გვეწყობა წერი მშველის ცოტა კი ბატონო მოდი წარმოვუდგინოთ ჩვენი ისტორიები აგი როგორ წარგადგინა გიორგი მოკლედ გიორგი ლიპარიშვილზე გვაქვს საუბარი რომელიც ძალიან ბევრჯერ ყოფილა ბატონი უკვე რამდენჯერ ჩვენ სტუდიაში ხო სხვადასხვა სტატუსით ეს არის ძალიან ეს არის საინტერესო პრეზენტატორიუმის დამფუძნებელი და ასევე ბექა მაისურაძე წარმოგიდგეთ ის გახლავთ სწორედ მთავარი გმირი კინომცოდნე რომელიც ისაუბრებს სწორედ ამ ლექციაზე დიდ კინოთ ქცეულ წიგნებზე დილამ შვიდობისა მეგობრებო როგორ ხართ დილამ შვიდობისა ცოტა უძილო მაგრამ მაინც მხნედ და კარგ განწყობაზე ვარ თაუცდება ცოტა უძილო მაგრამ 1000 ბავშვის შვიდობა შეიძლება დიდი მადლობა არა ჩვენებრივ წარდგენას ზოგჯერ უძილო მე გზაში თამბობდი რომ თქვენი ბრალია ეს ყველაფერი იმიტომ რომ იმდენად აშუქებთ იმ კარგ ამბებს და იმდენად ლაპარაკობთ ამ ყველაფერზე რაც ხდება გარშემო თუნდაც იქნება სოციალური თემები თუ არასოციალური ყოველთვის იქ ხართ სადაც უნდა იყოთ და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით იმიტომ რომ თქვენს ცვლს და თქვენს სიტყვას ყოველთვის ხმამაღლა ამბობთ ხოლმე ამ კარგ საქმეებში და მე ვეროდ ხანდახან მონაწილე ვარ ხოლმე ამის და დღეს წამოსვლამდე კიდევაც ხუმრობდი რომ შაქრობა ბოში იქნება მე თქვენთან სტუმრობის გამოფენა მოვაწყო სხვადასხვა გადაცემები სიამოვნებით მაგრამ ჩვენ ვერ ვისაუბროთ თუ არ იყოს ეს აქტივობები ხო ვერ მოვიგონებთ ამ ყველაფერს რეალურად არის ანუ რაღაც აქტივობა რომელზეც საუბარი გვიწევს სიამოვნებით და ამ შემთხვევაში აქტივობა რომელიც მე ეკას არეპარება არასდროს თუნდაც შაქრობა ბოასთან დაკავშირებით მე ძალიან ის შესახელი მომწონს ძალიან მეტფილება გაია სახელი და კარგი გადავიდეთ თემაზე თორემ თემაზე გადავედ მაგრამ ძალიან აქტიურებთ შაქრობა ბოაც შაქრობა აქტიურებს შაქრობა ბაბუ არის აქტიური კარგი მოდი დავიწყოთ ბექა მიუხედავად იმისა რომ გამოუძილებელი ვარო მაინც მოდი პატარა ლექცია არა მაგრამ გარკვეული წარმოდგენა შეგვიქმნით თუ რაზე იქნება საუბარი როგორ გაქვს დაგეკვირი და შემდეგ ცოტა დეტალურად გავშალოთ თემა პირველ რიგში ვიტყვი რატო გადავწყვიტეთ ამ ლექციის ჩატარება ნუ გიორგის და შაქრობა ბაბუს დიდი მადლობა რომ ესეთი შანსი და შესაძლებლობა მომცეს ერთ-ერთი მთავარი ის გამოც გადავწყვიტეთ ეკრანიზაციებზე გვესაუბრა არის ის რომ 1994 წლიდან დღემდე გადაღებული ფილმების 58% შეადგენს სწორედ წიგნების ეკრანიზაციას. უფრო სწორედ, მხოლოდ წიგნების არა, პიესების, წიგნების, დოკუმენტური ნაშრომების, ჟურნალისტური ნაშრომების და ასე შემდეგ. და ყველაზე მთავარი ამ ამბავში რაც იყო არის ის რომ სწორედ ეს ეკრანიზაციები გახდა ამერიკულ კინემატოგრაფს გულისხმობ ყველაზე შემოსავლიანი და კომერციულად წარმატებული. ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ცოტა ჩავძიებოდით და უფრო ვრცლად გვესაუბრა რატომ მაინც და მაინც ეს ეკრანიზაციები იქცევს მაყურებლის ყველაზე დიდ ყურადღებას. და გადავწყვეტ რომ ვისაუბროთ ეს ეკრანიზაციებზე, ვისაუბრებთ მხოლოდ ამხოლოდ თანამედროვე ეკრანიზაციებზე, ანუ იმ ფილმებზე, რომლებიც დაახლოებით 2001 წლის შემდეგ გამოვიდა, მაგრამ ძალიან მინდა შევეხო მაინც ჩემ ერთ-ერთ საყვარელ ეკრანიზაციას, მექანიკურ ფორთოხალს. მიუხედავად იმისა, რომ ეკრანიზაცია არის არაჩვეულებრივი, სტენლი კუბრიკმა არაჩვეულებრივად მოახდინა ამ წიგნის გადმოტანა ეკრანზე, არის ძალიან ბევრი ცვლილება. მიუხედავად იმისა, რომ ფილმში ძალდობა ალბათ არ გვაკლია არავის, რეჟისორი მაინც შეეცადა უფრო მსუბუქად წარმოიჩინა ის. აი, მსუბუქი იყო. ეს მსუბუქი იყო ციგნთან შედარებით, იმიტომ რომ თქვა ფილმში არ არის შესული ის ფაქტი, ის სცენა, სადაც ეს მთავარი პერსონაჟი ბილბოი აუპატიურებს 10 წლის გოგონებს და ფილმში მხოლოდ ნაჩვენებია ის, რომ ეს გოგონები არიან მოზარდები, თინეიჯერები და თავისინებით მიდიან მასთან სახლში. არ არის შესული თქვა სცენა, სადაც მთავარი პერსონაჟი ხვდება
ამ იმასთან რა ქვია ექიმთან სახში, რომელიც სრულიად მარტო ცხოვრობს და არის ინვალიდის ეწცმი ჯაჭული და აქ ფილმში ნაჩვენებია, რომ მას მომლელები ყავს დაქირავებული, კარგად ცხოვრობს და ასე შემდეგ. და ამ უფრო ცლად ვისაუბრებ ლექციაზე, რა თქმა უნდა, ამ ფილმზეც და წიგნზეც, მაგრამ გონია, რომ რეჟისორი ან თან ეს თემა თვითონ 60-იანი და 70-იანი წლები ძალიან აქტუალური არის ჩემთვის დღესაც, იმიტომ რომ ეს ის პერიოდია ჩემთვის, როდესაც ყველაზე მთავარი მოვლენები მსოფლიოში მოხდა, თუნდაც იგივე რასიზმთან ბრძოლა, ჰიპების მოძრაობა და ასე შემდეგ, თან ზუსტად იმ პერიოდში ძალიან ესე მწვავედ და კრიტიკულად დაარტყამ ნაწარმოებმაც და ფილმმაც თვითონ მაყურებელთან. ბექა, აი ზედაპირულად რომ შევხედოთ, ჩემი მოსაზრება ასეთია, რომ რაც ახალი ფილმი გამოდის, რომელიც რა თქმა უნდა წიგნის ეკრანიზაცია, ყოველთვის რაღაცა კრიტიკულად უდგება ხოლმე საზოგადოება და ხშირ შემთხვევაში უარყოფითი აზრია. უმეტეს შემთხვევაში თუ არ არის გამონაკლისი, არ მოსწონთ. ეთანხმებით თუ არა ამას და თქვენ? კი, მე ზუსტად ესე ვფიქრობ და ეს მგონია, რომ მხოლოდ იმის დამსახურება და იმის ბრალი არის, რომ ანუ როდესაც კითხულობთ წიგნს, არ გვაქვს ჩვენ ვიზუალური მასალა, რის მიხედვითაც ვიმსჯელებთ ხო ამ წიგნზე, ანუ ჩვენ ფანტაზიებში წარმოვიდგენთ პერსონაჟებს, სცენებს და ასე შემდეგ და უკვე რეჟისორის ფანტაზია და მithumete sak khold რეჟისორის ფანტაზია არ არის. ფილმზე მუშაობს ძალიან ბევრი ადამიანი, ხო, და ჩვენს ფანტაზიებზე უკვე ბევრი სხვა ადამიანი ერთად მუშაობს და ქმნიან ჩვენგან თქვათ განსხვავებულ პერსონაჟებს, განსხვავებულ სცენებს და ხდება ანუ ჩვენი აზრისგან განსხვავებული სხვა ფანტაზიის წარმოქმნა. შეიძლება როდესაც ანუ ფილმი გაქვს ნანახი ჯერ და შემდეგ და ანუ ეს ძალიან ცუდია ხოლმე, რომ გავლენის ქვეშ ხარ რაღაცა კონკრეტული ვიზუა უკვე გმირი იცი და როდესაც მანამდე კითხულობ ვიდრე ვიზუალს ნახავ, ის კი შენ გააჩნია კიდე ადამიანებს სადაც პროვის ფანტაზია საინტერესო გაქვს, შესაბამისად უფრო შენი პერსონაჟი ბევრად გიჩემნია, იმიტომ რომ შენ მოაწყეს, შენი მიზანსცენებია, შენი გმირებია და შენ შლია ყველაფერს და ამიტომაც საინტერესოა და პროტესტი მაგიტო ხომ მე მდურა არ ეთანხმებიან, იმიტომ რომ რეჟისორმა მათ გაუფუჭა ეს ფანტაზია. თან საწყენი არის ისიც, რომ 2 საათიან ფილმში ხარ, რა თქმა უნდა, მთელ წიგნს და მთელ შინაარს და სიუჟეტს. 2 საათიანს ეს შეშუეთ შემთხვევაში. მე მინდა სამივემ გაიხსენოთ ფილმი, რომელშიც რეჟისორის ფანტაზია და თქვენი ფანტაზია დაემთხვა. შემთხვევაში ანუ იდეალურ ეკრანიზაციად მე პირადად ვთვლი მიხაილ ჰანეკეს ფილმს პიანისტი ქალი, ელფრიდა იელენეკის წიგნის მიხედვით არის გადაღებული, თან იზაბელი უპერი თამაშობს და ჩემთვის ეს ქალი არ ვიცი, აი სამყაროში არის ერთადერთი და განუმეორებელი და მგონია რომ ამ წიგნი არის არაჩვეულებრივი და ფილმი არის ბევრად უფრო არაჩვეულებრივი ჩემთვის ვიდრე წიგნი და მგონია რომ ეს ჩემთვის არის ყველაზე კარგი ნიმუში როგორი უნდა იყოს ეკრანიზაცია. მე მახსოვს თორსტი ბერტეთ ქართულ არხსაც გავიდე ეს ფილმი, სერი 8 სერია იყო, ოსტატი და მარგარიტა და იქ ერთი სცენა იყო, რომელიც თითქმის დაემთხვა რა. თუმცა მე ვიცი რომ ცოტა ესეთი კრიტიკოსების ის ცუდი გამოხმობა. ზოგადად მგონია რომ მაგ წიგნის ეკრანიზაცია აი რაც არ უნდა კარგი გადაიღო, მაინც ძალიან თვითონ ფილმიც ანუ ცუდი არ არის მიუხედავად იმისა, იმიტომ რომ 8 სერიაში იმდენი იყო რომ ანუ ვერ ჩატევდნენ და ერთი სცენა იყო, რომელიც აი მაქსიმალურად და მიახლოებული იყო ჩემს რაღაც წარმოსახვასთან, როგორი უნდა ყოფილიყო მისი ეკრანიზაცია და ამიტომ ის გამახსენდა ახლა. მე პირველი რაც გამახსენდა ახლა არის უფრო მოტივაციის მომცემი ფილმი Forest Gump, რომელიც მომწონდა ცალკე წიგნად, ხან ერთი უფრო მეორე უფრო და მე გადავწყვიტე რომ ორი ოსი ცალკე ტაში დამეკრა. მე ორი ოსი ძალიან კარგი ხეوار წიგნო წაიკითხე, მე ნახევარ ფილმს უნდა გამოიჟო, თან ეს არ არის უცებ ჩაიკითხო, თან გინანება რომ თავდება და არ არის სკელტანიანი, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ ამბიციები და თან ტომ ჰენდი. მაგრამ ერთ-ერთი წარმატებული ეკრანიზაცია კი ნამდვილად. მე მაინტერესებს თქვენი აზრი Great Gatsby, რომელსაც ძალიან ისეთი გამოხმაურება. მე საერთოდ არ მომწონს ეგ ფილმი, სიმართლე რომ ვთქვა, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვგრძნობ. ესე კადრი მგონია ასეთ კონფლიქტს რა ქვია. წიგნის არ მომწონს. ესე რა ქვია, შუქურის კადრი მომწონს მხოლოდ. მეტი არაფერი მომწონს. ანუ ჩემი აზრით ვერ ასახავს ზუსტად ანუ 20-იან 30-იან წლების ამერიკის. თუმცა რამდენიმე არის. თქვენ რომელ ვერსიაზე ამბობთ? ჩემ ლეონარდო დიკაპრიოს ვერსიაზე. საუბრობთ, იმიტომ რომ მან მუსიკამაც გავლენა მოახდინა, იმიტომ რომ რაც უნდა უცებ
უცებრო ფანკი შემოდის 70-იან წლებში, ოღონდ იმ დროინდელი ფანკი არა, ანუ 80-იანების ფანკი შემოდის იმ ეპოქაში, რომელიც საერთოდ არის ყოველდღე გახმანებული, კარგად დაკრული, ესეთი სუყე და აბსოლუტურად გაგდებს მე ეს, ანუ ეს ხო, ანუ რეალურად მაინც არ არის მიუზიკლი. მიუზიკლი იტანს ხოლმე ამ ტიპის რაღაცა პროვოკაციას, მაგრამ როდესაც ფილმი არის, კემი ორი კადრია კიდე, როდესაც რაღაცებს ხრის. ეს ორი კადრი მამახსოვრდება, დაამახსოვრდა. დანიშნეს რაღაცა ისარდები აღარ მახსოვს. კარგი, ნუ კიდევ რომელ ფილმებზე გამახვილე ყურადღებას? პის ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ციგნი არის. ფი და სამწუხართა, რასაც ამბობდი, ჩემი ფანტაზია ამ შემთხვევაში თითქმის საერთოდ ვერ დაემთხვა რეჟისორს, იმიტომ რომ ციგნი არის იმდენად ღრმა და იმდენად საინტერესო, რომ აი ფილმი რო უყურებ, რჩება მხოლოდ შთაბეჭდება, რომ გადაიღეს იმისთვის, რომ ლამაზი სპეცეფექტები ყოფილიყო ეკრანზე, იმიტომ რომ ფილმში არის საუბარი სამ რელიგიაზე, თან საკმაოდ საინტერესოდ არის საუბარი მარტოობაზე, გადარჩენაზე, ცხოველთა უფლებებზე, ადამიანის თავისუფლებაზე და აი ფილმში საერთო დარჩანს ეს და არის მხოლოდ მოგზაურობა მარტო დარჩენილი ბიჭის, როგორ უნდა გადარჩეს მარტო დარჩენილი ბიჭი ოკეანეში და ფილმში არის თქვათ პარალელები, თქვათ რომ ეს ცხოველები, რომლებიც ციგნში უკაცრავად, რომლებიც არიან ციგნში, ეს ცხოველები არიან გაიგივებულები, თქვათ ორანგუტანგი არის, რომელსაც აკავშირებს დედასთან, რომელიც მუდმივად ზრუნავს ადამიანებზე, თვითონ ეს რიჩარდ პარკერი გაიგივებული არის ადამიანის შიშთან და ფოთვასთან, რომელსაც უნდა ებრძოლო და უნდა დაამარცხო და ფილმში სამწუხაროდ ეს ყველაფერი ინგლინ გააქო. საკითხული და ძალიან მიდოდა ფილმი კინოთეატრში, შეიძლება დავდიოდი ხოლმე, ეს არ მომიურჩენია ჩემს უყურო ხოლმე, არ წავედი და ძალიან მეტგაცრუებული წამოვედი. მე ცოტა მთავარი გმირი იმყავდა, სხვანაირი წარმოდგენილი და ცოტა ამაზე უფრო მეტი პრეტენზია მქონდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ერთ სივრცეში ხდება ყველაფერი და ასეთი ფილმები ხშირ შემთხვევაში მოსაბეზრებელია, თუ ძალიან ისეთი ორიენტირებული ხარ, ამ შემთხვევაში მე მაგალითად არ მომბეზრდა და ძალიან სპეციფიკურად ხო, მაგრამ მე გულიდან ვწა იმას, რომ ბევრი ნაწილი არის ხო საერთოდ ფილმში, როგორც ხდება ხო. და ეს არის, რომ 2 საათში ამ ყველაფერს ვერ ჩაატევდა რეჟისორი და უბრალოდ გადაწყვიტა, რომ კომერციულად წარმატებული სპეცეფექტებით დატვირთული ფილმი გაეკეთებინა და რამდენიმე 400 რაღაც მილიონიც მოუტანა შემოსავალი. კითხვა მაქვს ერთი. რამდენი ხანია მიდის ჩვენს ყველაზე თან წელს ვეფხისტყაოსნის წელია და რამდენი ხანია მიდის საუბარი, რომ უნდა გადაიღონ, აუცილებელია და ასე. აი თქვენი შეხედულება და აზრი მაინტერესებს, ანუ ამას ზოგადად აი ამასთან ვეფხისტყაოსნის ეკრანიზაცია. აი როგორ წარმოგიდგენია საერთოდ ეს ფაქტი? ჩემი აზრით იქნება ძალიან კარგი, მაგრამ ამისთვის საჭირო არის ძალიან დიდი რესურსი, რაც სამწუხაროდ ქართულ კინემატოგრაფს არ გააჩნია. დღეს თუნდაც იგივე მსახიობები ძალიან მიყვარს ქართული კინო, გიჟდები ქართულ კინოზე და თანამედროვე ქართულ რეჟისორებზე, მაგრამ დღეს ვერ ვხედავ ვერც ერთ რეჟისორს ქართველს, რომელიც მოახერხებდა, რომ ის სიბრძნე და ის ყველაფერი, რაც ვეფხისტყაოსანში არის, გადმოიტანოს ეკრანზე ისე, რომ საბოლოოდ მე არ მოვიდეთ და არ ვისაუბროთ, რომ რა ცუდი ეკრანიზაცია გამოვიდა ვეფხისტყაოსანში. კი, მართალია. გიორგის როგორ წარმოუდგენია? მე ვფიქრობ, რომ ერთი ხელის აღებით, რომ ეს არ უნდა გადაიღო და ამას არ უნდა შეეხო, არის სწორი ისალგე პრობლემა ხო? ერთი თუნდა გადაიღო, თქო, რაც ბექაუნდ კონსულტატ ვეთანხმები, რომ ჭირდება დიდი ხნის მუშაობა, რა არის პატარა ხო და არც მოცულობით, არც სიბრძნით, არც სიღრმით. და ამიტომ დიდი სამუშაოები ჩასატარებელი, როგორც რესურსი, ან ფინანსური რესურსი, ასევე არის დიდი ცოდნა ჩასადები იმ ადამიანების, სხვადასხვა პროფესიის ადამიანების, რომლებიც ერთად ამას გააკეთებენ და ალბათ ადრე თუ გენ იქნება ეს და ჩვენს თუ მოვიცდით ანა კარენინაზე მე დაკითხოთ. ანა კარენინაზე მე დაკითხოთ. აი ბოლო ვერსი, სამივე ვერსია მაქვს ნანახი, გრეტა გარბოს მონაწილეობით. აი ბოლოზე ბოლო მაინტერესებს მე. ჩემთვის ეს ფილმი იყო, აი სექსთით ქალაქში ალბათ ნანახი გაქვთ, კირა ნაითმა შექმნა პერსონაჟი, რომელიც ძალიან გავს სამანტა ჯონს სექსთით ქალაქიდან, რომელსაც ერთადერთი რაც უნდა არის სექსი და მეტი არაფერი და არ და რეალურად ეს ციგნი არის სასოწარკვეთილ ქალზე, რომელიც ეძებს რაღაც სიყვარულს და ასე შემდეგ. ანუ გადაწყვეტეს, რომ ამიტომ იყო სასოწარკვეთილი. ამიტომ იყო სასოწარკვეთილი. და ეს ეძებს ამ ფილმში სექს, მაგრამ ბოლოს მე მომეწონა ქორეოგრაფია. ქორეოგრაფია და დადგმები იყო არაჩვეულებრივი. ხაი, მაგ მომეწონა. თეატრის
case რო არაჩვეულებრივი მაგრამ ეს გადაწყვეტა იყო ძალიან ლამაზი ჩემთვის აი რამდენიმე კადრი იყო და სცენა იმდენად კარგი რო ყველაფერი ვაბატიე საერთოდ კირანაის რატო დაამტკიცეს ამ როლზე არ ვიცი მე იმიტომ რომ ჩემ არ ხდება შენი საერთოდ არ ხდება ანა კარინას პერსონაჟი მით უმეტეს როცა გაქვს თუნდაც ძველი ვერსიები გრეტა გარბოს და ვივიენ ლის მონაწილეობით საერთოდ ვერ წარმოიდგენენ რომ ოდესმე კირანაიტი შეიძლება აი თანამედროვე ჯენიფერ ლოურენსი შეიძლება იყოს კარგი ანა კარენა, იმიტომ რომ რაღაცით ვამს ყველა მედავება ამაზე, მაგრამ რაღაცით ვამს გავსებ მე გრეტა გარბო. და გრეტა გარბო ძალიან გავს ჩემ წარმოსახვაში იმ ანა კარენას, რომელიც ციგნში არის თვითონ და ჯენიფერ ლოურენსი მგონია რომ კარგი ანა კარენა იქნება. ძალიან კარგი. მაგრამ ახალგაზრდა სამწუხაროდ ჯერ ასაკრო შემოიპარება უკვე. ისე ვეფხის ყავსაც და ვინ ხედა, ვინ გადაიღოს აი. აი აი ანუ აბსოლუტურად ისეთი ფანტაზიაში მაინც ხო გვაქვს არჩევი საშუალება ვინ უნდა გადაიღოს ვეფხის ტყავასთან იმიტომ რომ ვერ გავექცევით ვერც ვერც სცენებს რომელიც არის ქართველი რომელიც არის ბრძოლასთან ვერც გავექცევით ბრძოლასთან კოსტიუმებს ვერ გავექცევით რომ უნდა იყოს ძალიან მაგარი ანუ ძალიან ბევრი ისეთი არის რა კოსტიუმებზე მე მგონია კლები პრობლემა იქნება ვიდრე მსახიობებზე და რეჟისორზე ხო და აი მრავალფეროვანია მაგრამ აი ეს ძირითადად ბირთვიც დავაკომპლექტოთ ქართული უნდა იყოს? არა, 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 აფსოლუტურად გავშალოთ. აა, ხო ჩამოყავს სახელები. ფეკა, კიდევ სოფლიო სახელები. აი, რადგანაც გვაქვს ამის საშუალე ფანტაზიაში. მე მგონი ეგეთი რეჟისორების და მსახიობების უკვე კარგი ხნის წინ გარდაიცვალა. სამწუხაროდ. აი, რიმედი მოგვიყვა. მორჩა, მორჩა ვეფხვი დავამთავრე გადავიდე. კი ბატონო, დასასრულისკენ კიდევ ერთხელ მოდი შევახსენოთ ჩვენს მენელს, რომ უფრო ვრცლად ჩვენ რა თქმა უნდა გარკვეული მონახაზი წარმოგიდგინეთ ხოლმე. დღეს 20:00-ზე შეგიძლიათ ინგლის მაღაზია შაქრობაბუაში მიბრძანდეთ და უფრო ვრცლად მოისმინოთ ვეკა მაისურაძის სწორედ ეს ლექცია. დასასრულისკენ პატარა ფრაგმენტი დავდოვოთ კონკიედან, იმიტომ რომ 1999 წელს აქცია პირველ კინოეკრანიზაციად, რამდენადაც ვიცი, სწორედ ამ რეჟისორმა, ასე რომ გიტოვთ ფრაგმენტს კონკიედან, ჩვენ კი გემშვიდობებით, თუმცა სულ აგემშვიდობებით, რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობა თქვენს დროებისთვის, წარმატებები. დროებით.